Sveiki, čo je šiokvenit blogi, ano, mogat mini sajti, romzec arapiri araris gamokorne buli ajak. Kada vidite se ukan da obrundet, ta aj magalitet niu posto, ahali posti. Ajak edan ratsarom da čo nekla, teksti modi sa tva cavi ogut eseti teksti lore mi psomi arsebobs, ak edan navi ogut. Ale teksty nebysmieri, dáva kopírot, kada vyjde tá aj ak. A jak kada vyjde. Pozrieť, čo ni vlogy na chod, si otvorť tebi, a jak kada vyjde. Že vyjde súratiť video od súratiť aj magalita tá vyhod. Poto ebi. Nebysmieri poto a vyhod. Aj kompjúter dan šemovit anot. Čoň še vyzlia súrati dávama tot. Aj mnachet. From kompjúter, aj akeda. Čoň je kompjúter dan. Choose file. Nebysmeli avi gutajak. Šemova surati aj tu irteba da select gavaketevt. Aj ezegi surati da nachet posti. Amis šemdeg publish gamokvekneba da dasturebam. Da ძალიან მარტივად უკვე აი აქედან view blogs ნახულობთ. Აი დაემატა ჩვენ blogs, ეხლა ცარიელი იყო, დაემატა ჩვენ blogs სურათი და დაემატა ტექსტი. მოდი ეს ყველაფერი კიდე ერთხელ გავაკეთოთ თავიდან. Ანუ კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ თუ ჩვენ გვინდა ასე ვთქვათ ესეთი რაღაცების ასე ვთქვათ აი მარტივი mini site-ის, ანუ მსგავსი რაღაცების გაკეთება, მოკლედ ჩვენ პირველ რიგში ვიმეორებ, რომ დავრეგისტრირდეთ Gmail-ზე. Და ამის შემდეგ გვექნება საშუალება. Ამის შემდეგ გვექნება საშუალება გავაკეთოთ მსგავსი რა. Ანუ ეს არის Google-ის სერვისი. Მოკლედ დავრეგისტრირდებით მე Google-ის email-ზე. Შემდეგ შევალთ ჩვენი username-ით და password-ით. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Და შემდეგ აი აქ ჩამოშლილი სერვისთაგან, რომელიც ჩვენ უკვე განვიხილეთ, კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ რა არის drive-ი, განვიხილეთ რა არის აი ეს Word-ის ფაილი, Excel-ის და PowerPoint-ის, ესენი გვაქვს განხილული და აქ არის ერთ-ერთი კიდე bloggers. აი აქ blogger. შევიდეთ აი აქ. Და ნუ წეხან რაც გავაკეთეთ ეს ბლოგი, თუ არა და აი აქ ჩვენ გავაკეთებთ ესეთ რაღაცას, აი. New blog, new blog. აი ეს. ან სულ თავიდან შევიდეთ, მოდი კიდე ერთ აკაუნტზე გადავალ. თუ ამით არ მოგს გაკეთებული ბლოგი ვნახოთ. თქვენ დაგხვდებათ ესეთი, აი ესეთი ბლოგზე რო გადავალთ, აი ესეთი რაღაც გამოვა. აი პირველად გამოვა ესეთი რაღაც. აი აქედან რო აირჩევთ. კიდე ერთხელ აღვნიშნავ, აირჩევთ ბლოგერს. გამოვა ესეთი სათაური. აი create your blog. დავაჯერთ აი აქ create your blog. მოდი შევიდეთ აი ამით, აი მოგთხოვს ავტორიზაციას. და სათაური, აირჩიეთ სახელი თქვენი ბლოგისთვის. ეს ქართული ვარიანტია. მოდი პარალელურად გავაკეთებ მე ინგლისურათაც new blog. აი გვეუბნება choose name for your blog. იგივეა რაც აი აირჩიეთ სახელი თქვენი ბლოგისთვის. Და ვარქვათ ნებისმიერი მაგალითად Georgis news ესეთი რაღაცა. ბოდიში სახელი ამ შემთხვევაში ხო, ან სიახლეები, ან ჩემი სიახლეები, ან ჩემი ბლოგი, ან რა ვიცი, აი მოდი ქართულადაც შეგვიძლია აი აქ მაგალითად რაღაც სახელს ვარქმევ. Georgis ბლოგი ქართულადაც შეგვიძლია სახელები. შემდეგ next. ან იგივე აი აქ რო დაარქვათ. Და შემდეგი დაწეროთ. შემდეგ უკვე მისამართი გვინდა.
აი აქ უნდა შევარჩიოთ ლათინურად, რა თქმა უნდა, ქართულად არ ჩაეწერება, მაგალითად your gives news news-ები. ეს ხო, მისაწვდომია, თუ მაგალითად ესეთი რაღაც იქნებოდა, აი მაგალითად აი გიორგის ბლოგ ნახე, ბლოგ. აქ გვეუბნება ნახე, ეს დაკავებულია, მიუწვდომელია უწითლად, ვაშობა. მე დავუმატებთ მაგალითად გიორგის 123. გიორგის ბლოგს 123. ეს უკვე ნახე ხელმისაწვდომია, ესეც შეიძლება დავარქვათ. ან თუ გინდა აი news-ები მაგალითად. მარტო გიორგი რო დავარქვათ, გიორგი blog.com, ეს უკვე დაკავებულია გიორგის news. აი ესეთი რაღაცაა. ეს უკვე ხელმისაწვდომია. შემდეგ save შენახვა. იგივე გავაკეთოთ მაგალითად აქაც. ხო? news რაღაც მოვიგონე ახლა. აი სათაური, ხო? კი ბატონო, იყოს სათაური ესეც, მისამართი ესეც. ხო, ესეც რა თქმა უნდა, აი ხელმისაწვდომია მეუბნება და შემდეგი. ხო, აი ხა სახელი. აკაც შეურჩიოთ სახელი. აკაც იგივე ნახე, აი აკაც იგივეს გვეუბნება. ერთამით. ხო, ნუ ერთი და იგივე იმით რა ვიყავ, აი მაგ სახელი მაგალითად ქართულად იყოს. ალბათ გამოჩდება გიორგის სიახლეები, ან ჩანახატები ან რაღაც და დასრულება. ერთამით აქ რაღაც ნახოთ, მოდი მარტო ესე გავაკეთოთ. განახლდა კი ბატონო, ნუ მოდი მეორე იმაზე გადავიდეთ, რატომღაც ხანდახან არის ხოლმე ესეთი რაღაც პრობლემები. ესე იგი, აი აქედან ვაკეთებდი მე new blogs, ხო? აი ნახე გიორგის ბლოგი, გიორგის ბლოგს, ან ნახე რაც მაგ შექმნილი რა, აი გავყვეთ ახლა ამას, მოდი მე მგონი გაგვაგრძელებინებს. აი ეს ძახან რაც გავაკეთეთ, აი ეს რასაც ვაკეთებდით, უბრალოდ არ არის ბოლომდე გასული როგორ ჩანს, აი ძახან ბოლომდე არ გავედით. ან საერთოდ ახლიდან კიდე შეგვიძლია შევქმნათ ახლა new blog. კი ბატონო, სათაური. უბრალოდ დავარქვათ სათაური რა გვინა, მე მისამართი. რაღაც ესეთი სახელი, რომელიც ვალიდურია, ანუ შეულებ და ეს იქნება მე ჩვენი მისამართი, აი ეს. ამის შემდეგ saves გავაკეთებ. ესე იგი გიორგის news blogs ესეთი რაღაც არის და save. blog created, შეიქმნა ბლოგიო და ამის შემდეგ უკვე თუ გინდა view blogs დავაწყებით და გადავალთ აი აქ. ეს არის მისამართი, ნახე. აქ არაფერი პოსტი არ არის გამოქვეყნებული. აი ამის შემდეგ უნდა გამოვაქვეყნოთ ჩვენ პოსტები. ისევ დავბრუნდეთ აი აქ, ნახე ცარიელია, ისევ დავბრუნდეთ აი აქ. და ნახეთ, უკვე პოსტ. აი new post, მაგალითად. ეს post, ანუ თუ რამე პოსტი არის, იმას ვნახულობთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ცარიელია, აი. new post და ამის შემდეგ უკვე გამოვაქვეყნებთ ჩვენ, შეგვიძლია გამოვაქვეყნოთ ახალი პოსტები და ამის შემდეგ ნახოთ ეს ახალი პოსტის გამოქვეყნება როგორ ხდება. კარგი, გავიგეთ ეს ყველაფერი. რა თვსაუბრე? მოდი, მე მგონი ცოტა შევისვენოთ. იმიტომ რომ და გავაგრძელოთ შემდეგ. ნახეთ როგორ შეიქმნა ბლოგი. ამ შემთხვევაში არანაირი, ასე ვთქვათ, ანუ ვიე მინი საიტი, უბრალოდ ამ შემთხვევაში არანაირად არ არის, ცარიელია, პოსტები არ არის. და მოდი ახლა დავამატოთ პოსტები. აი გადავიდეთ აი აქ. ესე უკან დავბრუნდეთ. როგორ თქვით, აი ესეთი სიტუაცია იქნება და აი აქ მაგალითად ანუ ეს სავარაუდოდ აქ არაფერი არ არის, შეგვიძლია ეს delete-ით წავშალოთ. და აი აქ შევქნათ ახალი პოსტი, new post.
ჩვეულებრივ აქ შეგვიძლია ჩვენ ჩავსვათ ტექსტი. ტექსტის აღება მოდი გავაკეთოთ ლორემი ფსომიდან. სავარჯიშო ტექსტები აქ ესეთინაირად. აი გადავიდეთ ლორემი ფსომზე და სავარჯიშო ტექსტი ავიღოთ ნებისმიერი, აი აქედან. თავაც გაგონოთ ორჯერ სწრაფად კოპი და წამოვიღოთ ეს ჩვენ ბლოგში, აი აქ ჩავსვათ. Roll text-ი იქნება ეს. შეგვიძლია დავამატოთ აი პრევიუს თუ გადავალთ აქ ნახავთ პრევიუ. როგორ გამოჩნდება? ეს უბრალოდ ნახვა არის. აი ესე გამოჩნდება. აი აქ. მაგრამ მოდი სურათის დავამატოთ, ხო? ესე ხო არ გვინდა, მოდი. სურათის დავამატოთ აი აქედან. Upload from computer ანუ თქვენი კომპიუტერიდან ატვირთეთო. ჩემ კომპიუტერში ნახავ. აი აქ choose file. Ну, небесмери авиღოთ მაგალითად ამ შემთხვევაში იყოს რაღაცა ესეთი. სურათი აიტვირთება. Select-ს გავაკეთებთ და ეს სურათი დაემატება. შემიძლია ეს სურათი გადავიტანო აი ზემოთ. აა თვითონ განვალაგო როგორც მინდა, ის პატარა იყოს მაგალითად. თქვათ აი ეს მარცხნივ იყოს, ცენტრში იყოს, მარჯვნივ. То ასე მოდი მარცხნივ იყოს სტანდარტულად, ან აი აქედან შეგვიძლია კიდევ ну მოკლედ დიდი იყოს და ასე შემდეგ. მოდი აი აქ დავტოვოთ. Ну, საშუალო იყოს, უბრალოდ აი აქ მარცხნივ გადავიტანოთ. Და publish. Და confirm, და დადასტურება. ესეთ შემთხვევაში უკვე ეს ერთი პოსტი გვაქვს. აი აქ view blog-ზე თუ გადავალთ, ზუსტად აი გამოიყურება ჩვენი ბლოგი ესეთნაირად. აი როგორც აქ არის. გაზიარების საშუალება აქვს. Facebook-ზე, Twitter-ზე და ასე შემდეგ. და აი პირველი პოსტი უკვე ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ საიტზე. ასევე შეგვიძლია დავამატოთ მეორე პოსტიც. ესე იგი აი პოსტებში აქ ნახეთ ერთი პოსტი გვაქვს new ახალი პოსტი. მაგალითად ტექსტი იგივე ჩავაკომენტაროთ, უბრალოდ სათაურის მსგავსად მოდი ეს ჩამოვაგდოთ, ეს სათაური იყოს. სათაური მოდი აი აქ გავამუქოთ, შეგვიძლია დავხაროთ შეგვიძლია როგორც Word-ში იყო. შეგვიძლია ფერი შევცვალოთ. იყოს მაგალითად თქვათ აი ეს ცენტრში სათაური, აი აქედან გვაქვს მაგის სამართავი. ან justify იგივე ცენტრში იქნება. იგივე აი მაგალითად ჩამონათვალი საიტზე, აი აქ მაგალითად მოდი რაღაც და ჩვეულებრივ ჩამონათვალი შეგვიძლია გავაკეთოთ როგორცაც Word-ში ვაკეთებდით. იგივე თუ აღარ გვინდა იგივე აქედან დაურთოთ სურათი როგორც კომპიუტერიდან ესე ფოტოდან, ბლოგიდან და ასე შემივაბათ ლინკი. ასევე აი აქ როგორ თქვით ვიდეო, აი YouTube-ის ვიდეო დავორთოთ. მაგალითად შეგვიძლია აი აქ რაღაც აი YouTube-დან მოდი გადავიდეთ YouTube-ზე. ნებისმიერ რაღაც ვიდეოს ლინკი ჩავაგდოთ, არ აქვს მნიშვნელობა რა ლინკზე იქნება საუბარი. აი თქვათ მაგალითად აი თუნდაც აი ეს აი ეს ლინკი ავიღოთ. ეს ლინკი ჩავაგდოთ აი აქ. აი ესე, ანუ აქედან ვადასტურებთ, მე აი აქ მოვნიშნავთ, თვითონ select-ი უნდა გააქტიურდეს და select. ვიდეოც ჩავარდა აი აქ. და ასევე თუ დავასრულეთ მოკლედ გამოქვეყნება publish confirm ანუ იგი დადასტურება. აი ორი პოსტი გვაქვს, გადავიდეთ აი ეს view blog-ზე და აი ორი პოსტი გვაქვს. ერთი აი ეს პოსტი, ზეხანაც გავაკეთეთ მეორე აი ეს პოსტი. დავამატოთ მესამე მაგალითად კიდევ, ესე პოსტებში გადავიდეთ აქ new პოსტი. ტექსტი ჩავაგდოთ. აი ეს ტექსტი აღარა გვაქვს, მოდი ლორემიდან დავაკოპიროთ კიდევ, მოდი სხვა უფრო დიდი ტექსტი. შემდეგ ესე იგი
აიაკ ჩავაგდო ეს პოსტი. მოდის სათაურისთვის გამოვყოთ აი ეს ადგილი, როგორც თქვით, იყოს მუქი. აიაკ ესა მე ჭირდება ახლა რა, იყოს ცენტრში ტექსტი. ცენტრში იყოს. შემდეგ რა გვჭირდება კიდევ, მაგალითად მოდი ლინკი იყოს. მაგალითად ქართულად დავწეროთ, მაგალითად პოსტის სანახავად და ჭირეთ აქ. ან რიდმო მეტის ნახვა რო არის, ეს მოუნიშნავ ნაიაკ ედ ლინკ და აი აქ უნდა ჩავსვათ ეს ახალ პანჯერაში რო გაიხსნას, აქ ლინკი უნდა ჩავსვათ. ლინკი იყოს მაგალითად ან ჩემი ფეისბუქი სანახავად თუ ან რაღაცო. მოდი ისე რა ვქნათ, თუ უგნებავთ, მოდი ფეისბუქი გავლინკოთ აი აქ. ხო, და აი ფეისბუქი გავლინკოთ აი აქ. მოდი აქ გადავიდეთ აი აქ ახალ და ფეისბუქის ლინკი ჩავაგდოთ იქ მაგალითად. აი ეს ან ნებისმიერი ლინკი რის თქვენ, ამ შემთხვევაში ფეისბუქის იყოს. paste apply და ნახეთ უკვე გალინკულია აი ეს. ნუ აქაც კიდე როგორც თქვით, სურათებს დავამატებთ, ვიდეოებს, ამ შემდეგ ბევრი რაღაც საჭირო ინფორმაციას განვათავსებთ და ამის შემდეგ უკვე მარტივად შეგვიძლია, მოდი მაინც დავამატოთ კიდე ერთხელ სურათი. choose file არ ჯერ ნებისმიერ რაღაც აი აქ დან selected და დავამატეთ. ხო, განვათავსოთ აქ, როგორც მოდი თავში ავიტანოთ აი ესე განვათავსოთ. თვითონ ზომაში იყოს, მოდი პატარა ესე და ჯერ პრევიუ, სანამ გამოვაქვეყნებთ, მანამდე შეგვიძლია ესე პირდაპირ პრევიუს დავაჭიროთ და ნახოთ როგორ იქნება. აი ესეთი რაღაც იქნება. აქედან შეგვიძლია გადავიდეთ. კი ბატონო, თუ აქ მოგწონს და სხვა ჩვენი რია და სხვა არაფერი არ გჭირდება, ეს გავთიშოთ და პირდაპირ აქედან გამოქვეყნებას დავაჭიროთ. კონფირმ დადასტურება და უკვე აი საიტზე, ჯერ საიტზე არა ვართ, უბრალოდ პოსტებში ვართ, სამი პოსტი გვაქვს. აქედან ვიუში გადავალთ და აი ნახეთ უკვე ჩვენი ყველა პოსტი, ესე იგი ვიუ, ესე იგი პირველი პოსტი. რიდმოურს დავაჭიროთ და აგერ გვაქვს ლინკი. ამას თუ დავაწვევით, ჩვეულებრივ გაიხსნება Facebook გვერდზე გადავა. აი ჩვეულებრივ Facebook-ი გაიხსნება აი აქ. ანუ ესე იგი დანარჩენ პოსტებში ჩვეულებრივ ახლა აქეთ თუ გადავალთ, აი ყველა პოსტი აქ არის რიდმოში, დანარჩენგან ლინკი არა გვაქვს, უბრალოდ ესეთი ჩამონათვალი გვაქვს, სურათები გვაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი აქ ზღან ვიდეოც რო დაურთეთ. მოკლედ ეს არის რაღაც პატარა მინი საიტი, სადაც შეგვიძლია მსგავსი რაღაცები გამოვაქვეყნოთ და აი ჩვენი პოსტები აი აქ გვაქვს. აქაც შეგვიძლია ვიუ პროფილში შევიდეთ და ჩვენი სურათი ავტვირთოთ და აქეთან დავა კომენტარებს, აკვა ასე ვთქვათ, დავა რედაქტიროთ რაღაცეები. და აქ არის ჩვენი მონაცემები მოკლედ მოცემული. შეგვიძლია უკან დავბრუნდეთ და აქეთ უკვე აი მაგალითად ეხა ერთი ვარიანტია ეს, რომ თუ ესე გამოიყურება ჩვენი ბლოგი, აი ეს შეგვიძლია აი აქ რაღაცებით შევცვალოთ თემებში, მაგალითად აი თემებში გადავიდეთ და როგორ გვინდა გამოიყურებოდეს. აი ნებისმიერი ავიღოთ აქედან, არაკ მნიშვნელობა ერთ-ერთი იყოს, ნუ თემის შესაბამისი რა თქმა უნდა უნდა იყოს. აი ერთ-ერთი მე ავიღებ მაგალითად აი ამას
და ეს ლაი ან თუ გქნებოთ ქვემოთ კიდე არის რაღაცები ერთ-ერთს აირჩევ აქედან რომელიც გინდა და ერთ-ერთ უნდაც ეს იყოს და ეს ლაით დაეთანხმები და როდესაც ახლა გადავალთ ჩვენი ბლოგის სანახავად იქნება არა ესეთი არამედ თუ დავარეფრეშებ უკვე იქნება აი ესეთი როგორიც შევარჩიე ესეთი ფონით თუ არ მოგწონს კიდე შეგვიძლია აქ სხვა ნებისმიერ რაღაც გავაკეთოთ ანუ შევარჩიოთ აი მაგალითად განსხვავებული ეფლაის თუ დააწვევი აი customize the preview სანამ ეფლაის გააკეთებ მანამდე ნახო წინასწარ აი ესეთი რაღაც ესე შეიცვლება მოკლედ და ესე იქნება ჩვენი ბლოგი დაშბორდზე იგივე აქ გადადიხარ სადაც აქ პოსტებს თემებს რაღაცებს განლაგებებს ვცვლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი ვარიანტი არის რაღაცების დამატებას აკეთებ და მოკლედ აი ასე ვთქვათ ან ასე ვთქვათ ბევრი ვარიანტი აქვს ანუ აქედან თემებს აირჩევ როგორიც გვინდა და შემდეგ ვიუ ბლოგის საშუალებით უკვე გადადიხარ და ნახულობ როგორია შენი ბლოგი და შენი ბლოგის დიზაინი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი აპლიანტ არის ესე როგორც თქვით Facebook-ი გავლინკეთ და ასეთნაირ დიზაინში არჩევ ანუ მოკლედ პატარა მინი საიტია შეიძლება ესე ითქვას აქ გაზიარების საშუალება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი, გვაქვს რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით, რაც ახლა ჩვენ გავაკეთეთ. ეს არის მე როგორ თქვენი მისამართი, ამას დაიმახსოვრებთ, რომ სხვა კომპიუტერიდან ნებისმიერ ადგილიდან შეხვიდეთ, აი ხა მე მაგალითად ოპერის ბრაუზერში გავხსნი. და ის უბრალოდ დავაკოპირე ახლა ეს მისამართი. აი ხა შევალ ოპერაში აი აქ. ჩავაფეისტებ და ჩვეულებრივ აქედან შევალ ჩემს ბლოგზე, ანუ თუ მეცოდინება რა თქმა უნდა მისამართი. აი შევედი ჩვეულებრივ ჩემ პოსტთან ნებისმიერი კომპიუტერთან ნებისმიერი ადგილიდან შევალ თუ მეცოდინება აი ეს მისამართი ასე ვთქვათ. თუ ძირითადად ეს იყო უკვე ბლოგთან დაკავშირებული საკითხები. გაარჩიეთ აი ეს მენიუ. ახალი პოსტის დამატება. ვიცით საიდანაც ხდება, დაამატეთ თქვენი ჩანახატები, პოსტები, სურათები. თემებიდანაც შეარჩიეთ. და თემაც გინდათ ლეიაუთიდანაც შეგიძლია აი აქ რაღაც რაღაცებს ასე ვთქვათ. რედაქტირება მოახდინოთ, ესენი ჩვენ განხილულიც გვაქვს ასე ვთქვათ აი ეს. მაგალითად აქედან შეარჩიოთ ნავბარი save და ასეთ შემთხვევაში უკვე ნახეთ რა მოხდება. აი აქ ჩვენ სხვა ეს ხო გვაქვს, თუ დავარეფრეშებ უკვე მოდი აი ესეთი შეიცვლება აქედან ნავბარი აი ეს ლურჯი გაჩნდება და ასე შემდეგ. კარგით, მოკლედ, რა ვიცი, თუ შეკითხვები არაფერი გვაქვს, ჩვენი საბოლოო თემა ეს იყო ბლოგის ბლოგთან დაკავშირებული, დანარჩენ ჩვენ ყველაფერი განხილული გვაქვს. და მოკლედ, თუ შეკითხვები არაფერი გაქვთ, მაშინ დაგემშვიდობებით.